Naționalul Mudroba boicot scoate stasa parlamentul sacmenu bașier tuba amisese că practicii stau zomarem parlament și gamatul briefing zeganat scada hatia decanoizist cum etim tavar opozițiul partias parlament și sac utare dris asrikie kneba ertertim tavari sac etrik kneba saga mudzebo comisii șekna Mihail Saakashvilis mimart ara adamianul imoprobișe sac partia dris sueda inițireps daițreps helmuțore bișe groba zdroibiti saga mudzebo comisii șekni smutchonit megagah senept naționalul Mudroba Parlamentul șesulaze uarsat schadeb da orieta societății sa parlamentul arceune bishemdek itchovda sa deputatul mandat abis gaukmebas și tuiani boicote shemdek sa arceune blokis deputat abis ukoe utsta ertitli zervaivnis sa canon de blorgano și mi vidnen sa parlamentul adgile bidai kaves tunca șesulidan ertitli și hutiulisi zala dobrivi moulene bishemdek partia misev sa parlamentul boicote gamuat schada da ahla gana ahleps mușaubas hatia decanoidze naționalul Mudrobis practicii stau zdomari aris ahla Maris Parlament idan guvertsdeba pirdapir eterši mogesalmebit Kalbatono Khatia madloba rom monatsileobt gadatsemashda upasukhebt chvens shekitvebs dges briefingze beujer gaimeoret rom iqo azrta svadasvoba partiashi tumsa fraktsiam gadatsqita parlamentshi shesula da boikotis shetsqeta me rogorts vitsi tken tavidanve iqavit momkhre parlamentshi mushaobis ganakhlebis gvitkharit ra iqo mtavari argumenti ritats moakherxet partiis dartsmuneba rom parlamentshi unda shesuliqavit rats shesadzula gakhdes mkhardamchertan natsilis mkhridan კრიტიკის საფუძველი ან იმათ შორის ვინც ფიქრობს რომ ნაციონალური მოძრაობა არ თანმიმდევრულია. Ჩვენ მრავალთესლიანი ორგანიზმი ვართ და რა თქმა უნდა ყველაზე დიდი პარტია ვართ ოპოზიციური და თავისთავად ხა რა თქმა უნდა არის ასთა სხვადასხვაობა მათ შორის ჩვენ ფრაქციაში ნაციონალური მოძრაობა ძალაშობაშია. Холод партиის წარმომადგენლები არ არიან სხვადასხვა პოლიტიკური სუბიექტების წარმომადგენლებიც. Ამიტომ ახლა სტრატეგიაზე იყო აქ განსხვავებული მსჯელობა, ძირითადად თორემ ყველასთვის ნათელია რომ მიუხედავად ამ პარლამენტის ძალიან მცირე ლეგიტიმაციისა, რომელიც ამ პარლამენტს აქვს, ჩვენ უნდა გვესმოდეს რომ მათ შორის ცენტრალური საკითხი, რომელიც არის ყველაზე დიდი გამოწვევა დღეს ქვეყნისთვის ეს არის მიხეილ სააკაშვილის მიმართ არა ადამიანური მოპყრობა და ღირსება შემოახავი მოპყრობა. Ეს რეალურად ამასთან დაკავშირებით ჩვენ საჯაროდ უნდა ვისაუბროთ ძალიან ბევრი, მათ შორის საგამოძიებო კომისიაზე, რომელსაც ახლა ჩვენ ასე ვთქვათ, ვაგროვებთ ხელმოწერებს, რომ დავარეგისტრიროთ და შემდეგ უკვე ჩვენს მიუხედავთ იმ რა ქამდე გამართული ქონდა კონსულტაციები, კიდე გავაგრძელოს ჩვენს ასე ვთქვათ ოპონენტებს, ჩვენს კოლეგებთან ამასთან კონსულტაციები, ასევე ანტიკორუფციული კომისია, რომელსაც ჩვენ ვაპირებთ, რომ ხარი დაუჭიროთ, ეს რელოს ინიციატივა. Და ზოგადად მე ვფიქრობ, რომ გარდა კონკრეტული რაღაც თემებისა, ესეთი, რომელიც ჩვენი გამოწვევა, ქვეყნის გამოწვევები, ასევე უნდა ვისაუბროთ ჩვენი მოქალაქეების სოციალურ ღირსებაზე, ეკონომიკურ უსაფრთხოებაზე, ეკონომიკურ ღირსებაზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საკითხია ისეთი, რაც მხოლოდ და მხოლოდ მედიის მიერ არის ფრთხილებული და არა ოპოზიციის მიერ. Ამიტომ მოდით ესე ვთქვათ, ხა საერთაშორისო ფორმატებისთვისაც აუცილებელია ჩვენი საპარლამენტო საქმიანობა, იმიტომ რომ არსებობს ძალიან ბევრი საერთაშორისო ფორმატი და მათი ესე ვთქვათ თხოვნაც იყო და კონსულტაციებიც ჰქონდა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან. Ამიტომ შესაბამისად ნებისმიერი საკითხი უნდა და ნებისმიერ ველზე უნდა ვიყოთ აქტიურები. ხა მე მესმის რომ შეიძლება მე თვითონ გავხდე ასე ვთქვათ კრიტიკის ობიექტი, ჩვენ გავხდეთ, მაგრამ ეს არ გამორიცხავს იმას, რომ ჩვენ ვიყოთ აქაც, ქუჩაშიც, საკრებულოშიც, სხვადასხვა ადგილას, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, რომ ივანიშვილის რეჟიმი კლავს პოლიტიკას, ჩვენ პოლიტიკურად უნდა შევცვალოთ ეს ხელისუფლება. ქალბატონო ხატია, გაგიჭირდათ მაინც თანაპარტიელების დარწმუნება, იმიტომ რომ დროში საკმაოდ გაიწელა, ასე შეიძლება ითქვას, წინა კვირას უნდა ყოფილიყო ცნობილი გადაწყვეტილება, ახლა უკვე გასაგებია, რომ არის ცნობილი გადაწყვეტილება, გაგიჭირდათ დარწმუნება. Ba, ასე გამოვიდა. Ara, ჩვენ შაბათს მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. Წინას ხტომაზე მე გეტყვით, რომ უბრალოდ უმრავლესობა არ იყო, იმიტომ რომ COVID-თან დაკავშირებული პრობლემები იყო ფრაქციაში ჯანმრთელობასთან დაკავშირებული. Შაბათს მივიღეთ ჩვენ ეს გადაწყვეტილება. Მე ამასთან დაკავშირებით მიხეილ სააკაშვილთანაც ჰქონდა საუბარი, პარტიის თავმჯდომარესთანაც ჰქონდა საუბარი და ზოგადად ხა პოზიცია ყველას ჰქონდა, რომ ეს არის მნიშვნელოვანი, რომ პარტიის მიხეილ სააკაშვილთან პარასკევს იმყოფებოდით, როგორც მახსოვთ, როგორი იყო მესამე პრეზიდენტის პოზიცია? Მანამდე რა პოზიციაც ჰქონდა, ვიცი? იგი
იგი ზიარეთ დიახრა, თქმა უნდა, იმას, რომ ჩვენ კომისია უნდა შევქმნათ, ჩვენ უნდა, ასე ვთქვათ, წარმოდგენილი ამ ტრის ბუნაკში, აი ესე ძალიან ისეთი სიტყვებით, რომ ვთქვათ, ტრის ბანაკში უფრო სწორად, აი რაღაცნაირად ესეთი ენით, რომ ვთქვათ, უხეში ენით უნდა ქონდეს ჩვენი წარმომადგენლობა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენი ხმა. Ამიტომ შესაბამისად მოდით ასე ვთქვათ, ეხლა ნებისმიერ ეტაპზე იგი მიესალმება ნებისმიერ ადგილას ქუჩის მწვავე პროტესტით, პარლამენტში, საკრებულოებში, ციცით როგორი ასე ვთქვათ ორთაბრძოლა ნამდვილად სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. ამიტომ არსებობს რაღაც კონკრეტულად ფორმატები, სადაც თუ პარტია არ არის გასაგებია, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად მხოლოდ ერთი მიმართულებით ვერ გააგრძელებს ბრძოლას. ამიტომ ჩვენი ყველა ფართო, ასე ვთქვათ, ფართომასშტაბიანი ბრძოლა არის აუცილებელი. მე ბატონო ხადია, კი საგამოცდილებლობა იყო. კი ბატონო, აი დაასრულეთ პოზიცია ქონოდა და ეს ერთიანი პოზიცია, ხო, ერთიანი პოზიცია ქონოდა, ეს არის და ფრაქცია ძლიერად იყოს წარმოდგენილი, ეს არის ჩემი პასუხისგებლობა და მე ვთხოვდი და ვთხოვ და ყველა ადამიანს, ვინც არის წარმომადგენლობით ორგანოებში, რომ ძალიან დიდი შრომა მოგვიწევს და ეს შრომა, რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ თავის შედეგს გამოიღებს. კი ბატონო, საგამოძიებო კომისიის შექმნა არის პირველი რიგი სამოცანა თქვენი, როგორც დღეს დაასახელეთ ბრიფინგზე. თქვენ კონსულტაციები მანამდეც გქონდათ დაწყებული საგამოძიებო კომისიასთან დაკავშირებით. ხომ ვერ გვეტყვით, რამდენი ხმა აქვს ახლა ამ კომისიის შექმნას, რამდენი დეპუტატის მხარდაჭერა გაქვთ უკვე თქვენი პარტიის გარდა? თეორიულად არსებობს ხმები, მათ შორის ორი კომისიის დასარეგისტრირებლად, ეს არის მიხელ სააკაშვილის მიმართ არაადამიანური მოპყრობა და ღირსებაშემლახავი მოპყრობა და ანტიკორუფციული. წინასწარი კონსულტაციები ჩვენ ჰქონდა, გავაგრძელებთ კონსულტაციებს. აქ შეიძლება, ხა, მე არ მგონია, რომ რომელიმე ოპოზიციურმა პარტიამ გადაიფიქროს, ანუ ვისთანაც მე მქონდა საუბარი. ყოველ შემთხვევაში თავისი არგუმენტები უნდა წარმოადგინოთ, ამიტომ შესაბამისად ეს მუშაობაა, სამუშაო პროცესია და სამუშაო პროცესში უნდა გამოიკვეთოს ის წახნაგები, სადაც მივდივართ. მე მესმის, რომ ქართული ოცნება გამართავს პროცედურულ ომს, შეეწინააღმდეგება ყველანაირად, ექნება მცდელობა, რომ უმრავლესობაში აღმოჩნდეს უმრავლესობა და არა ოპოზიცია, როგორც ეს არის რეგლამენტის მიხედვით და როგორც ეს არის კონსტიტუციის მიხედვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ყველაფერი უნდა ვეცადოთ, რომ ნებისმიერ ეტაპზე მიხელ სააკაშვილის საკითხი იყოს მათ შორის ძალიან ფართოდ საპარლამენტო ტრიბუნიდან. კი ბატონო, მე ვიცი თქვენ ცოტა დრო გაქვთ, ასე რომ ერთ კითხვას კიდე დაგისვამთ. საგამოძიებო კომისიის შექმნამდე და კენჭის ყრამდე რეზოლუციასთან დაკავშირებით იქნება პროცედურები პარლამენტში. უკრაინის მხარდამჭერ რეზოლუციას გულისხმობ, ამ მიმართულებით რას გეგმავთ? ვიცით, რომ არეთანხმები ქართული ოცნების ტექსტს, რას გეგმავთ უშუალოდ რეზოლუციის ნაწილში და ხომ არ იგეგმება ასევე ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის ვიზიტიც უკრაინაში, როგორც ვიცით, ლელოს ლიდერი ამას აპირებს და ამის შესახებ უკვე განაცხადა? ჩვენ ფიქრობთ და ზუსტად ეხლაც ჰქონდა საუბარი ჩვენს კოლეგებთან, ჩვენ ფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ რეზოლუციას დაემატოს რუსეთის ფედერაცია. ეს არის პრაქტიკულად პრინციპული საკითხი და თუ ეს პრინციპული საკითხი არ იქნება გათვალისწინებული, ჩვენ ამ რეზოლუციას ხმას არ მივცემთ. სხვადასხვა მოსაზრებებია. პირველი, რომ შევეცადოთ, რომ რეზოლუციაში ეს ჩავამატებინოთ, ეს სიტყვათა შეთანხმება, ან ასე ვთქვათ, თუ ამას არ გაიზიარებენ, შესაძლებელია გარკვეულწილად, არ ვიცი, ამაზეც ვიმსჯელებთ, რომ ვთქვათ, ალტერნატიული რეზოლუცია იყოს, ან თუ ეს არ გაითვალისწინებს, ერთობლივი განცხადება იყოს. ამიტომ ეს ხა რაღაცნაირად პროცესია პოლიტიკური და პირველ რიგში მე ვფიქრობ, რომ ძალიან სწორი გადაწყვეტილება იყო ოპოზიციის ინიციატივა ერთობლივი, რომ რეზოლუცია შედგენილიყო ერთობლივი. ჩვენ ამის შესახებ მიმართეთ ქართულ ოცნებას და კიდევ ერთხელ ვამხილეთ ისინი აი ამ ძალიან ასე თქვა წყალწყალა ტექსტის შედგენაში და ის, რომ ერთი რეზოლუცია იყო და შემდეგ მეორე გამოიტანეს, გახსოვთ ალბათ მოლაპარაკებები. ამიტომ ნახოთ, პოლიტიკური პროცესია ვიბრძოლებთ იმისთვის, რომ რუსეთის ფედერაცია დაემატოს ამ ტექსტს. რაც შეეხება უკრაინაში ვიზიტს, ახლა მე გულწრფელად რომ გითხრათ, გულწრფელად რომ გითხრათ, გვაქვს ჩვენს კოლეგებთან საუბარი. მე დეკემბრის ბოლოს გახდით უკრაინაში და არაერთხელ სხვათაშორის, ახლა უბრალოდ მე არ თვლიდი, რომ ეს ხა ჩემთვის უკრაინა, იცით, რომ მეორე სამშობლოა, ხა საჯაროდ, ხა მიმაჩნია, რომ არსებობს რაღაც, რაც უნდა ვთქვათ საჯაროდ და რაც არ უნდა ვთქვათ. ამ შემთხვევაში საპარლამენტო ფრაქციების და ოპოზიციის, კი ბატონო, მანდატები გვაქვს ჩვენ, დიახ, გვაქვს ჩვენ. კი, მე როგორც პარლამენტის წევრი ისე გავხდით უკრაინაში, უბრალოდ მე მქონდა ჩემს კოლეგებთან და არა მხოლოდ შეხვედრა, ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები. უბრალოდ მე ვთვლი, რომ ჩვენ უკრაინის საკითხი და ჩვენი კოლეგებთან საკითხი არ შეიძლება, უნდა ძალიან ფრთხილად მიუდგეთ და
მხარდაჭერა, რომელიც ჩვენ გვაქვს, უნდა დავაფიქსიროთ ყველა საერთაშორისო ფორმატში. Ამიტომ ჩვენ გვაქვს ჩვენ ასე ვთქვათ კოლეგებთან და მეგობრებთან საუბარი უკრაინის რადაში. Da, și să vă amisați, ci trom, ci un spartie asta, le nacti, uri contacte, abia spira, da, tamit, om, arga, mă uriți, hal trom, scoada, scoada, format, epși, ceaver, tot, macioris, să tot, cot, ucrainist, hardam, cer, vizite, epși. Ce am gândit, da, e tublivi vizite, imitorom, e sa ham ți fost poziții, scamuhatul, abia, ne-am dat, macro, sam suharot, carpul, moț, ne-am arțe, sarca, izierat, e din matul.